ყველას მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, დღეს მინდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, კერძოდ დღესასწაულების შიშზე. ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც აქვს წონის პრობლემა, ძალიან ბევრჯერ დაუკვირია და მოუმატია წონაში, ეშინია დღესასწაულების, ანუ ერთის მხრივ ეშინია დღესასწაულების და მეორეს მხრივ მოუთმენლად ელოდება, როდის მოვა ეს ყველაფრის ჭამის ლეგიტიმური უფლების დრო. ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ წონაში იმატებს ახალი წლის პერიოდებში, იმიტომ რომ ჩვენთან ახალი წელი 1 და 2 დღე არ გრძელდება ჩვენთან დეკემბრის ბოლოდან, ალბათ 30-31-დან რო იწყება ქეიფი და ჭამასმა, გრძელდება ხოლმე 14-ის ჩათვლით და ადამიანები იმატებენ კილონახევრიდან, ნახევარი კილოდან, კილონახევარი, 3 კილო, 4-5 არსებობს შემთხვევები, როცა ადამიანს 7 კილოც კი მოუმატიათ ახალ წლებზე და რა თქმა უნდა, ყოველი ასეთი გამოცდილება ჩვენთვის არის სტრესი, იმიტომ რომ ყოველ შემდეგ ჯერზე გვაქვს შიში დღესასწაულების. ამ ვიდეოში მინდა ვისაუბროთ იმაზე, როგორ არ გვეშინოდეს ახალი წლის, როგორ შევხვდეთ და დავტკბეთ ამ ძალიან დიდებული დღესასწაულით, როგორ გავიზიაროთ სიხარული ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, როგორ მივირთვათ აბსოლუტურად ყველაფერი, რაც გვიყვარს, არ ვთქვათ არაფერზე უარი, არ დავისტრესოთ იმით, რომ რაღაცა არ ვჭამოთ და არც იმით დავისტრესოთ, რომ ვჭამოთ ძალიან ბევრი და თავს გვგრძნობდეთ ძალიან ცუდად. ძალიან ბევრი ადამიანისთვის ახალი წელი ასოცირდება არა სიხარულთან, არამედ შიშთან, სასწორთან, მომატებულ კილოგრამებთან, დანაშაულის გრძნობასთან და ყველაფერი ან არაფერი პრინციპთან, რომ ან არაფერს არ შევჭამ, როგორღაც გავუძლებთ არაფერს არ შევჭამ, ან რა თქმა უნდა, როცა ვერ გაუძლებს, მე იწყება ყველაფერი. ანუ ადამიანი ჭამს ყველაფერს და ამბობს, რომ არაუშავს, ახალი წლიდან დავიწყებ და ხშირად ეს დღე და ეს ახალი წელი, ახალი თვე, ორშაბათი და პირველი რიცხვი მთელი წლის განმავლობაში არ მოდი. დღესასწაულების შიში არ არის სისუსტე, ეს არის გამოცდილებით შექმნილი რეაქცია. ანუ ტვინი დღესასწაულს აღიქოს როგორც საფრთხეს წინა გამოცდილებიდან გამომდინარე. და რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ ეს საფრთხე აირიდოს თავი. როცა ტვინი გრძნობს საფრთხეს, აქ უკვე აღარ არის სამწუხაროდ საუბარი ზომიერებაზე. აქ გვაქვს პრინციპი, ან არ ვჭამოთ, ან თუ ვჭამეთ, ვჭამოთ ბოლომდე. და ეს აზროვნება, ყველაფერი, ან არაფერი, ეს არის დიეტური აზროვნება და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დამანგრეველი რამ ჩვენს კვებით ქცევაში. რატომ ხდება ხოლმე დღესასწაულებზე მატება? ერთი იმიტომ, რომ წინა პერიოდში თუ დააკვირდებით, ძალიან ბევრი ადამიანი წინაც ახალწლს ცდილობს, რომ დაიკლოს და ძალიან დიდი შეზღუდვები აქვთ ახალი წლის წინ. მაგალითად, არიან ადამიანები, რომლებიც ახალი წლის წინა პერიოდში ამბობენ, რომ ტკბილზე უარი ვთქვი. ადამიანი, რომელმაც ტკბილზე უარი თქვა ახალ წელს და იტყვის, რომ მოდი აბა, ეხლა ერთი დღე ჩემ თავს უფლებას მივცემ, რომ ჭამო ტკბილი, რომელსაც ერთი თვე აღარ ჭამდა, რა თქმა უნდა, მე ვეღარ ჩერდება და იღებს ძალიან დიდი ოდენობა. რეალურად ძალიან დიდი შეზღუდვები ყოველთვის იწვევს ძალიან დიდ დარღვევებს. ეს სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია. ჩვენთან საერთოდ საქართველოში, როგორც უკვე ვთქვი, 31-დან 14-ის ჩათვლით ვზეიმობ და საკმაოდ კალორიული საკვებიც გვაქვს, მაგრამ რეალურად ჩვენ წონაში არ ვიმატებთ საკვების გამო ან სუფრის გამო. ჩვენ ვიმატებთ იმ მიდგომის გამო, რომელიც გვაქვს, თორე არიან ადამიანები, რომელიც წონაში იმატებენ ნახევარ კილოს, 1 კილოს, 2 კილოს, ისე რომ ვერც იგებენ და შემდგომ ახალი წლის მერე პერიოდში, 2 კვირაში, შემდგომ 2 კვირაში, როცა კვება სტაბილურდება, ეს წონა ისე მიდის, რომ ისინი საერთოდ დიეტაზე არ არიან. მაგრამ ამ ადამიანებს არ აქვთ დიეტური აზროვნება. ხოლო ჩვენ ვსაუბრობთ იმ ადამიანებზე, ვისაც აქვთ დიეტური აზროვნება და ხშირად რა ხდება ხოლმე ესე დროს, მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ საღამოს არის სუფრა, ხო? და რას აკეთებს ადამიანი? დილიდან არ ჭამს, ემზადება სუფრისთვის და დაგროვილი აქვს შიმშილი პლუს შიში. ორგანიზმს ეშინია, რადგან აქვს ბევრი გამოცდილება დიეტების, ეშინია, რომ ვაიმე საჭმელი ისევ არ იქნება. და ამ შიშით და ნამდვილი ფიზიოლოგიური შიმშილით ადამიანი ხვდება სუფრაზე. სუფრაზე, სადაც ყველაფერი არის ძალიან დიდი ოდენობით. ამ დროს ადამიანი ჭამს იმაზე გაცილებით მეც ვიდრე შეჭამდა, ჩვეულებრივად წყნარი მიდგომით რომ ყოფილიყო. არ დაეგროვებინა სხეულში არც შიმშილი და არც შიში. ესეთი შიშის და შიმშილის დაგროვება
2-3 ჯერ ზრდის ზედმეტი საკვების მიღების რისკს. და ამ დროს ადამიანი ფიქრობს, რომ ეხლა უკვე მაინც დავარღვიე, აღარაფერს აღარ აქვს აზრი და მოდი ბოლომდე. და როცა გამოფხიზლდება, ანუ ავტომატურად მიდის მერე ჭამა და როცა გამოფხიზლდება, უკვე თავს ძალიან ცუდად გრძნობს. აქვს დიდი დანაშაულის გრძნობა, ეს რა ჩავიდინე, ეს რა გავაკეთე, ეს რატო გავაკეთე. და გეგმავს როგორ დაიწყებს მკაცრ დიეტას ხვალიდან. და ეს კიდევ ახალი ჭამის ეპიზოდს აპროვოცირებს ხვალ. ურად დღესაც სწავლები არაბათილებს წონაში კლების შედეგებს. წონაში კლების შედეგებს აბათილებს შეზღუდვები, აკრძალვები და შიში. რეალურად ყოველთვის, როცა არის აკრძალვა, ამას აუცილებლად მოყვება გადაჭარბებული კვების ეპიზოდები. ეს ყოველთვის ასე ხდება და ეს კონკრეტულად შენი ბრალი არ არის, ეს შენი სისუსტე არ არის. ეს ასე ხდება. ზომიერება არ მოდის აკრძალვებით, ზომიერება მოდის უსაფრთხოების შეგრძნებით. გადავიდეთ მოდი პრაქტიკულ რჩევებზე, როგორ უნდა ვჭამოთ დღესასწაულის დღეებში ისე, რომ აი ეს უსაფრთხოების განცდა გქონდეს და სუფრაზე ვჭამოთ ყველაფერი, მაგრამ არა ზედმეტი. ჩვენ უკვე ვთქვით ზემოთ, რომ შიმშილის და შიშის დაგროვება იწვევს ჭარბკვებას. ამიტომ დილას აუცილებლად უნდა ვჭამოთ, ოღონდ უნდა ვჭამოთ მსუბუქად. ეს შეიძლება იყოს კვერცხი და შავი პური. ანუ რთული ნახშირწყალი და ცილა. შეიძლება იყოს ქათმისფილე და წიწიბურა, შეიძლება იყოს წიწიბურა და ყველი, შეიძლება იყოს ხილი და ბურღულეული, მაგალითად შვრია. ოღონდ მცირე ოდენობა. ამ დროს ტვინს ჩვენ ვაძლევთ სიგნალს, რომ საჭმელი არის. ჩვენ არ ვაპირებთ შიმშილს. სხეულიც დანაყრებულია და როცა უკვე მოდის პერიოდი, რომ ჩვენ დავჯდებით სუფრაზე, ამ დროისთვის ჩვენი ტვინი არის წყნარად და ჩვენი სხეულიც არის წყნარად. ხოლო იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ მშიერი ვჯდებით სუფრაზე, გაცილებით დიდია იმის რისკი, რომ ბევრს შევჭამთ. დენი კერძი ვჭამოთ სუფრაზე და საერთოდ როგორ ვჭამოთ სუფრაზე. ყველაფრის გასინჯვა არ ნიშნავს ყველაფრის ჭამას. ძალიან ხშირად ჩვენ ვჭამთ ხოლმე, იმიტომ რომ არის საკვები. ეხლა ადამიანები, რომლებსაც გვინდა რომ შევინარჩუნოთ ჩვენი წონა და ჩვენი შედეგი, როგორ ვიქცევით. ჩვენ სუფრას ვათვალიერებთ და იმის მიხედვით, რა გვიყვარს ყველაზე მეტად. ვჭამთ ამ პროდუქტებს. კი, ძალიან კარგია ცილოვანი პროდუქტები და ასე შემდეგ, მაგრამ თუ შენ ეს ცილოვანი პროდუქტები არ გიყვარს, ისჭამე, რაც გიყვარს, ახალი წელია და უნდა მისცე შენ თავზე იმის ჭამის უფლება, რაც გიყვარს. ოღონდ აირჩიე 2-3 კერძი და მცირე ოდენობით გადაიღე ყველა, ოღონდ გადაიღე ერთხელ. არა რამდენჯერმე. 2-3 კერძი მცირე ოდენობით დატკბი, ურთიერთობით, ანუ საუბრით, დღესასწაულის გაზიარებით და ამ შენი საყვარელი საკვები, ამ ჩქარჩქარა კი არ შეჭამო, ნელად კბობით სამი სახეობის საკვები, ნამცხვარი. ნამცხვარი, ჩურჩხელა, გოზინაღი, ტკბილი. ანუ როცა მოვრჩებით უკვე დავასრულებთ ამ ძირითად კვებას, ხო, და ისევ ვიმეორებ, ჭამთ იმას, რაც გვიყვარს. რაც არ გვიყვარს, ის შეგვიძლია არ გავსინჯოთ. არც გავსინჯოთ, არ არის პრობლემა. ზედმეტი კალორია არ უნდა მივიღოთ იმ საკვებისგან, რომელიც არც გვიყვარს. ხო, როცა მოვრჩებით ამ ძირითად კვებას, შემდეგ უნდა დავაყოლოთ დესერტი. დესერტი შეიძლება იყოს ჩურჩხელა და გოზინაღი, შეიძლება იყოს ნამცხვარი, შეიძლება იყოს ჩურჩხელა, გოზინაღი და ნამცხვარი. და ახლა როგორ უნდა გადავანაწილოთ? მაგალითად, შეიძლება იყოს ერთი ცალი გოზინაღი, აი, ჩურჩხელა მთლიანი არა, ხო ჭყიან ხოლმე. ან გამოვტეხოთ პატარა ჩურჩხელა და ნამცხვარი ერთი ნაჭერი საშუალო, ან ორი ნაჭერი, ნახევარი ნაჭერი რა, პატარა ორი ნაჭერი, რომ აი შეგრძნება გქონდეს, რომ ნახე, ყველა სახეობა მივირთვი. ეს ძალიან კარგია. ამ დროს დანაყრებულიც ხარ, დესერტიც დააყოლე. და პლუს უნდა მოусმინო შეგრძნებას. ანუ როცა გაქვს შეგრძნება უკვე კომფორტული დანაყრების, მათ უნდა გაჩერდე. იმიტომ რომ როგორც კი კომფორტულ დანაყრებას გადაცდები, აუცილებლად დაიწყება ვაიმე, უკვე ვჭამე, მოდი კიდე ბოლომდე და ძალიან ბევრ კალორიასაც მიიღებ, სინდისის ქეჯდასაც მიიღებ და შენ დღესასწაულსაც გაიფუჭებ და ამიტომ ეგ რო არ მოხდეს, ჩვენ ვუსმენთ ჩვენი ნაყროვანების გრძნობას და იქამდე კი ვჭამთ იმ პროდუქტებს, რომლებიც გვიყვარს.
და დესერტისთვის ვიტოვებთ ადგილს კუჭში. მე მყავს ერთი ნაცნობი, რომელიც არის ბუნებრივად გამხდარი ყოველთვის. როცა ჩვენ სუფრაზებს ხდებოდით, ამბობდა ხოლმე, რომ აი დესერტისთვის ადგილი დაიტოვეთ, იმიტომ რომ აი ეს საკვები დესერტი მაქვს მე თქვენთვის მომზადებული და თვითონ რა თქმა უნდა ყოველთვის დესერტისთვის ითვალისწინებდა ადგილს კუჭში. გაითვალისწინეთ თქვენი საყვარელი დესერტისთვის ადგილი კუჭში. რაც შეეხება სასმელს, სასმელი ძალიან ცუდი რაღაცაა იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად ამ დროს კონტროლი მცირდება და მადა იზრდება. ანუ კალორია აქვს მაღალი, უფრო მეტი ჭამის სურვილი გიჩნდება, როცა სვავ, კონტროლი გიქვეითდება და აი ყველანაირად გიბიძგებს, რომ უფრო მეტი ჭამო, მეტი კალორია მიიღო. ამიტომ სასმელიც უნდა გქონდეს შეზღუდული ოდენობით. მაგალითად უნდა იცოდე 1-2 ბოკალი ღვინო ან შამპანური ან რა ვიცი რასაც დალევ 1-2 ჭიქა და არა მეტი ჯერ ერთი სასმელი საერთოდ საწამლავია და დიდი ოდენობით არც არის რეკომენდირებული და მეორეც ერთი ჩვენს ფიგურას ძალიან მნება. რამდენჯერ ვჭამოთ ახალი წლის პერიოდში? განსაკუთრებით თუ შენ დიასახლის ხარ და შენ ამზადებ საჭმელს. მე მქონია ხოლმე რომ ადრე დიეტებზე როცა ვიყავი ხოლმე სასტიკ დიეტებზე და არა კალორიულ ჯანსაღ დეფიციტზე ამ პერიოდში ხო ნუ ვაძლევ ჩვენ თავს უფლებას რომ ახალი წელი და ყველა ჭამს და მეც უნდა ვჭამო და საჭმელს რო ვამზადებდი სანამ სუფრას გავშლიდი მე უკვე აღარ ვშიოდა. იმიტომ რომ იმას ჭამდი, იმას იქ კრემი მოგრჩება, იქ ის და ნუ ვიცით ქალებმა ეს ამბავი ხო? რეალურად რა უნდა გავაკეთოთ? ამას არ ვაკეთებთ. რატო აღარ მშიოდა ხოლმე სუფრაზე ვჭდებოდი? იმიტომ რომ აი ის ნორმალური პორციის კალორიები უკვე მქონდა მიღებული, მაგრამ ისე რომ ჩემი ტვინი არ ფიქრობდა რომ ჭამა. ანუ ამას ჭამაში არ თვლიდა. ორგანიზმი კალორიას იღებდა და ჭამაში საერთოდ არ თვლიდი ამას. წარმოიდგინე პროსტა. ეს არის ფარული კალორიები, რომელსაც ჩვენ არ ვითვალისწინებთ და ჭამას არ ვეძახით. პირს არ ვამოძრავებთ. საჭმელს პირში არ ვიკავებთ, სანამ სუფრასთან არ ვჭდებით. რამდენჯერ ჭამთ ახლა ასეთ დღეებში? 3ჯერ. ძალიან იდეალურია 3ჯერ ჭამა. რატო? დილას, როგორც გითხარით, ცილა და რთული ნახშირწყალი. შეიძლება ხილით დაამატოთ. ეგეც კარგია. ანუ ტკბილის შეგრძნება, ხო? ამ დროს ფსიქიკა, ორგანიზმი არის წყნარად, საჭმელი არის, არ მასში მშილებენ და არ ელოდება, ანუ ადვილია რომ კონტროლი გაუწიოს თავს უკვე სუფრაზეც, ოდენობაში საკვების მიღების, ხო? ეს პირველი კვება იყო მსუბუქი, აუცილებლად მსუბუქი. ვიყოთ მშიერი, თუ ვიყოთ მსუბუქად ნაჭამი, აუცილებლად ჯობია რომ ვიყოთ მსუბუქად ნაჭამი. ნამდვილად ჯობია რომ ვიყოთ მსუბუქად ნაჭამი. ჩვენი ძირითადი კვება იქნება სუფრა. და მერე უკვე გაჩნია როდის იყო სუფრა. თუ მოგშივდებათ კიდევ აღშმად, შეგიძლიათ რამე მსუბუქი, ისევ რამე მსუბუქი მიირთვათ. მაგრამ არა ნამცხვარი, არა ძირითადი კერძი, ეგ არა, რაიმე მსუბუქი. ნამცხვარი და ძირითადი კერძი ისევ შეგიძლიათ მიირთვათ მეორე დღეს. ხო, გამხდარი ადამიანები ასე იკვებებიან. არ არსებობს ის, რომ თან გამხდარი იყო და თან ყველაფერს უსაზღვრო ოდენობით ჭამდე. ეგ არ არსებობს. სამწუხაროა, მაგრამ ას ფაქტია. მინდოდა მეთქვა ფარულ კალორიები რო ახსენე წეღან იქ მინდოდა მეთქვა სასმელები. რეალურად ტკბილი გაზიანი სასმელები, რომელსაც აქვს შაქარი. ჩვენ ამას არ ვთვლით ჭამაში, მაგრამ შეიძლება დავლიოთ იმდენი ოდენობის შაქარი, იმდენი ოდენობის კალორია დაახლოებით რამდენი საკვებიც მივიღეთ. განსაკუთრებით ვისაც უყვარს გაზიანები, წვენები და ამ შემდეგ. ეცადე რომ არ დალიო და თუ დალევ, დალიო უშაქრო. კოკა, პეპსი, ლიმონადი, თუ შენ ყიდულობ ოჯახისთვის უშაქროები იყიდე, იმიტომ რომ კიდე დამატებით კალორიები არ ღირს რომ მივიღოთ ამ დღეებში. და თუ შენ არ ყიდულობ, შეხედე, უშაქროა თუ არა და თუ უშაქრო არ არის, ჯობია წყალი დალიო. ან მაგალითად მე დააყოლო გემრიელი ყავა, ან ჩაი, რომელიც გიყვარს, იმიტომ რომ ეს არის ფარული კალორიები, რომელიც რეალურად არ გვანაყრებს, მაგრამ გვასუქებს. რეალურად უნდა გვახსოვდეს, რომ დღეს სწავლა არ არის გამოცდა. ეს არ არის ბოლო შანსი. ეს არ არის ვაიმე ყველაფერი წყალში ჩამეყარა. რეალურად ადამიანს შეუძლებელია, რომ წყალში ჩაეყაროს ყველაფერი. მთელი წლის შრომა ადამიანს შეუძლებელია წყალში ჩაეყაროს რამდენიმე დღეში. რეალურად ფორმა არც შენდება რამდენიმე დღეში და არც ფუჭდება. და იმ ადამიანებმა, ვინც უკვე დიდი ხანია თავის სხეულის ფორმაზე მუშაობს, ეს იციან. ხოლო იმათ, ვინც ახლა იწყებთ
სხეულის ფორმის შეცვლას უნდა გვახსოვდეს, რომ რამდენიმე დღე არაფერს არ გააფუჭებს, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ იმისთვის, რომ დავიკლოთ და მარტო დაკლება არ არის, შევინარჩუნოთ ეს შედეგი მთელი ცხოვრება, აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ერთი ოქროს წესი. ეს არის ზომიერება. ვჭამ ყველაფერს ზომიერად. საჭმელი არ არის ჩემი მტერი, საჭმელი არ არის ჩემი მეგობარი, საჭმელი არის ანტიდეპრესანტი. ის არის უბრალოდ ერთ-ერთი სიამოვნება, რომელსაც მე ვიღებ. საჭმელი არ არის დღესასწაული, საჭმელი არ არის კრახი. და იმ შემთხვევაში თუ ზედმეტი მოკივი და არ აუშავს, უნდა იცოდე, რომ აუცილებლად გააგრძელებ და აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება. ოღონდ შენ თავი არაფრის დიდებით არ შეაშინო, ან არ დააიმედო იმითი, რომ აი მკაცრ დიეტას დავიწყებ. როცა შენ ახლა დღეს თავს იმედებ იმით, რომ ხვალ მკაცრ დიეტას დაიწყებ, რეალურად იცი რას აკეთებ? დღეს შენ თავს უფლებას აძლევ, რომ ჭამო გაცილებით მეტი ვიდრე შეჭამდი. იმის იმედით, რომ ხვალ მკაცრ დიეტას დაიწყებ. არა, ჩვენ ვართ აქ და ახლა ვუსმენთ ორგანიზმის შეგრძნებებს, ვტკბებით დღესასწაულით, რომელსაც ძალიან ბევრი სასიამოვნო კომპონენტი აქვს და ერთ-ერთი არის საკვები და ვტკბებით ჩვენი საყვარელი საკვებით. ანუ უნდა დავტკბეთ. როგორც კი საკვების ზედმეტია, ეს ტკბობა აღარ არის, ეს გადადის ტანჯვაში. ჩვენ უნდა დავრჩეთ ტკბობაში. ჩვენ უნდა განვიცადოთ დღესასწაული, იმიტომ რომ ეს მართლა დიდი დღესასწაულია, ერთი წელი დასრულდა და უნდა გავაცილოთ და უნდა მივეგებოთ მეორე წელს. შემოძვირფასებოდა კარგებო. არ გვეშინია ახალი წლის. მოდი. საწახვედი ამდენი ხანია. მოდი. შესაბამისად შემოძვირფასება აუცილებლად გახსოვდეთ, რომ პროცესი ერთი დღის გამო არ წყდება. პროცესი მაშინ წყდება, როცა ჩვენ ვნებდებით. ამიტომ ახალ წელს ხვდებით ბედნიერები, მხიარულები, ვსწავლობთ ზომიერებას. თუ არ გამოგვივიდა არაუშავს, თუ გამოგვივიდა ხო კარგი, უნდა ვეცადოთ, რომ გუშინ შარშან რო ვიყავით, იმაზე უკეთესები ვიყოთ წელს. ეს უკვე არის გამარჯვება. არ შეედარო სხვებს, შეედარე შენს თავს გუშინ. გილოცავთ ყველას დამდეგშობა ახალ წელს, გისურვებთ ბედნიერებას, სიხარულს და ყველა ოცნების ასრულებას. მიყვარხართ. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაეხმარეთ არხს დონაციით. მადლობა.